არ იყო გატეხილი, იქაც გავყიდე. ოპ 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 გაიც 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 გაიც. ოპა, საღო. სად არა, აი შემოპოვარი ბიჭო. გაზი! ჩვენი ჯუჯუებიანი თოვლის ბაბუა. მე ვერ ეცვალე. ხო. 40 წელი ვთასმენობ. იქ აჰა. კაი საჭმელი. თითბო. გასწორა, ლუკ, ძალიან არ დაწვა ოღონდ. ნახე რა მინდი გვაქვს. სალამი ყველას. ენდუროშნიკი სალამი. ზემოთ თოვლია, ქვემოთ აი ესეთი ნისლი, ტალახია საშინელი, ნახე საბურავები რას უყავს ცოტა. ნახე. დღეს დავუმტკიცებთ იმ ადამიანებს, ვისაც არ სჯერა რომ ზამთარში ენდუროთი კაიფი შესაძლებელია, ხო? აუცილებლად. ცუდ ამინდში უფრო სწორად ზამთარში ისედაც კაიფი. ძალიან ცივა და ხელთათმანები დამრჩა სახლში ნახე. წავედით ეხა ხელთათმანებს ავიღებ, მერე ავიღოთ სოსოსი და წავაწვეთ ზემოთ. ეხა ვნახავთ როგორია თოვლში ენდურო. ხელთათმანები დამრჩა და ლუკამ მათხოვა ნახე აი ესენი რა საშინელება არის, ამით სიარული არა და მერე სხვა გზა არა მაქვს ეხლა. სამხარიმი გვაქვს. ენდუროს ჩათაში პური კეშუფი. სოსოსი. ჯიგარო. რიგია ძმა. ოჰო, შენი რა წავედი? უჰუჰუ. ოპა, ნახე რა მშვენიერებაში ვართ. ლუქსო, ნახე რა სილამაზეში მოგვიყვანე, შეხედე ბიჭო. ნამდვილად კარგი გადაწყვეტილება იყო დღეს. საწოლიდან ტრაკის აწევა. ეს არის როცა კოუჩები რო ამბობენ, ხო, დისკომფორტის ზონიდან როცა გადიხარ, აი შენ აი ესეთ ბენეფიტებს მიიღებ, ლუკა. მანქარი ერთი კაი აღმართი ასასვლელი, მაგრამ მგონი აზრი არა აქვს ცდას, მაგრამ პრინციპში როგორ არა აქვს. წადავთ? იქამდე თუ ავედი, წავალთ დედას უტირებთ. ახე რას დადის შე. საღოლ მინდას, მიდი. ლუკა. გასწორა. Windows გაუყარე. ოპ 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 ოპ. ბიჭო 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 გაიცი. ჩემი. ასაკეთებ. Windows იმენდა შეშლილი ხარ. სადაც არ იყო გატეხილი, იქაც გავტეხე. შეეშვი. საღოლ. ე გათოვდა გიო. ე გათოვლდა ლუკა. თოვლი აი ხა საბავშვო ამინდია რა. ეს ამას წლის ფეილებში ექნება ადგილი. წეღან იცი რა მომივიდა, ეს რა არის? ეს იყო სათამაშო იყო. წეღან თავში დამეცა იცი როგორ მოტო. კარგი ხარ. ოპ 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 გაიცი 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 გაიცი. ჩემი კაი. სიგიჟე ხალხი ხარ ბიჭო. დინარმანები თქვენს ეკრანებზე. ოპა, საღოლ. ითვლება. მაინც ხო ამოვედი. საბარა, აი შეუპოვარი ბიჭო. აჰა, რა კედი? რატო შეგეშინდა? ამოსული იყო. კომფორტულად არ უეჭველი ამოყოფ და აი ექამდე ცხვირს და მერე ხო ის დაგიჭერდი და მოტოიანად ამოგიტანდი. მიდი მინდონს და დაგიჭერს. ჩერდები რა. აი ნახე რა ამინდია. არ ჩანს კადრში, მაგრამ გათოვდა. ერთი ყურით მიკიდია, მეორე გავ. აუ მინდონსი მე და всё. გაზი! უჰუ! აბარა! ბრავო ლუკა. Let's go! იო იო იო! ტიპს ნახე რა ხელთათმანი. ჩემი ტანჯულა წავედით. უჰუ! ოპ ოპ ოპ. ბალანსის ამაზე უკეთესი სავარჯიშო. მე არ ვიცი მეორე. აი სულ ზანოში ვდგავარ. ძალიან საშინელება არის აი. მაგრამ სავარჯიშოდ მაგრა ასწორებს. აა ლუქსონ! რას უღებ? რა ვიცი, რას უღებს? კი ლუქსონ! გავრჩალა, ყველა ხო არ ხარ? ნახე რა ლამაზი არის ეხა. საბურავი ნახე რას გავს პროსტა და ნახე სადა ვარ. აი ეს უნდა ავიაროთ. აქ მეეჭვება, მე მგონი ხელით მომიწევს აყვანა. ბიჭო რამხელა თოვლში ვართ, მინდოზა ნახე იქ ლუქსო. Fuck. და თოვლი. ჩემი მოტო დარჩა ამოსაყვანი ეხა ქვემოთ ჩავდივართ და მაგასაც ამოვათრევთ და მერე კი ნახავთ. მერე ეს რამ შენ არა, შემდეგ რაც მოხდება გაგაოცებთ. თქვენც ყოჩაღ. აქ რო ფეხით ამოხვედით. მე მივეცვალე. ხო. 40 წელი მთასმენობდი და მართლა? კიდე ვარჯიშობ. ყოჩაღ, ყოჩაღ. აგრძელებთ ესე იგი. აბა რომ დავანებო უცებ მთებში ვეღარ წავალ. თქვენ მოტოციკლები გიყვართ, მე მთები მიყვარს. ჩვენ მთებში დავდივართ მოტოებით ოღონდ. გაიხარეთ. სასიამოვნოა ჩვენი ქართველი ახალგაზრდები. აი ეგრე ცოცხლად არიან, წინათ მარტო მაგიდები იცოდნენ, ქეიფები იცოდნენ და ვერც ხელი მოგიმართ. გაიხარეთ, თქვენც ასევე წარმატებები. მაგარი. აგდება. ეგრე ამოიყვანეთ ეს? არა. ესენი თავისით ამოვიდა. იმას საბურავი არ უარგა და? ამათ? კი. საბურავი? არა, სიმძლავრე. კი. ყველას ერთ კი, უბრალოდ საბურავის პრობლემაა, თორემ ჩვეულებრივად ისიც ამოვიდა და აი ესე გადავახურია. სად დამოვედით და ეგერ ნახე. ჩვენი ძუძუებიანი თოვლის ბაბუა. ნახე რა მკერდი აქვს. თოვლის ბებია. უფრო თოვლის ბებია. ესეც უძო. რა ლამაზია ნახე. ნისლში და თოვლში. ჰუ ჰუ. ბიჭებო, ჩვენ ეს შევძელით. იოუ! ცეცხლი უნდა დავანთოთ, ცოტა მოვშრეთ. საჭმელი უნდა ვჭამოთ, თორე აი ისე მშია, ისე მშია. თან ამ ჭიდაობამ და მოტოს მიწოლამ საერთოდ გამომაცალა ძალა. ოჰო! მაგრად ცივა აქ უკვე. ცოტა ხელები გამეყინა, მაგრამ ხელები რა ხელი, თორე აქეთა ხელი იმენა ჩაღუნღუნებული მაქვს. აუ, ესენი ჩვენზე გადარეულები. გამარჯობათ, გამარჯობათ, გამარჯობა. გამარჯობა, გამარჯობა. მისტიური ამინდი არის. ამინდია. ამინდია და ამინდია. ნისლიანი ქალაქი. ეს არ ჯობია ლუქსო, ნახე რა კაი. ეხა აქვე ნახე პატარა ხმელები უცბად მოვაგროვოთ, დაჟე სეტკაა ძმაო. სეტკაზე ხო არ შევ? დავაი ბრატ. კადრით უნდა გავხსნა ჩემი სასისკები. ნახე ჩათა რას უკან. აბა, მოიყვა. ამად არის. სუფრა გამოიღე. ბიჭო. ოპა, მთელია ძმაო, რა გინს, აღოლ მინდოს. მოვიდეთ მაშინაც არ იყო ეს. ჩვენი არის. ნახე, რატო ასწორებს, თუმცა სამუხლე გიკეთია. ო, არ გენანება. Windows ყეცი ხარ. ეგ არის. ვეყოფა, ნახე აქ ნახშირი ვიპოვე კიდე. ჯიგრებს ნახშირი დაუტოვებიათ. აუ, გიზგიზეთ ცეცხლი. ფეხებიც მithბება. აქედან ძალიან მაგარი ხედია, მაგრამ ეხა ნისლია, არაფერი არ ჩანს. ლუქსონ, აბა რა სიტყვი? კაია? უმშვენიერესი ცეცხლი გვაქვს, უმშვენიერესი ტყე გვაქვს. უმშვენიერესი კატაობა გამოვიდა და თოვლი? ეხა შევწვავთ. თოვლი? ძალიან კაი. ხო, შევწვავთ კაი რაღაცეები. კაი გუგუნიები უნდა შევწვათ ეხა. შენ იმას ნერვიულობ რომ არ დაგჭირა ლუკა? ლუკა ეხა გიმზადებ რომ კარგი მარშმელოუები მიირთვა. არ ვიცი რა გამოვა, მაგრამ თუ შენ გიშველის. ეგ შენი. კარგივად. ერთი დაფეილდა. ეგ არ იყო მზად ჯერ. გიომ ბავშვობის ოცნება აიხდინა. მთელი ბავშვობა მინდოდა რომ აი ეგეთი შამფურით შეგეჭავა. აი ესეთი ყლეობები მეგეწევია. ბიჭო, არა, მართლაც ეს იყო, ანუ თბილი რა, იცი რა კაიფია? ეხა მოგცემ და და ჩამდნარი ხო? რა მაგრა. აიღე ნენი? რანაირად დავიღე. ვიდი, ვიდი, დაგვიგემოვნე. ნახე აბა. ხო მაგრა ასწორებს. აბა მე. ეს ორივე აიღე თუ გინდა. გასწორა, ლუკ, ძალიან არ დაწვა ოღონდ. კიდე მაგრა დაასწორა. მეც მაგრა გამისწორდა. და ეგ არის. და კაიფი გვაქვს. ქეცა მხარე მაგრა უბერავს. ლუქსო დასწორებს? ზანო აჰა. კაი საჭმელი. გემრიელესია. სითბო. ის დასასრული გვაქვს. უკიდო. მე ჭაფყუც ვაშობ. უკიდო ყველაფერი ჩავღონდით და ეგ არის რა. მივიწვით, მოვიწვით. რა მშვიდობებით. წავედით აბა შემდეგ თავგადასავლამდე.